არსებობს თუ არა ისეთი ორშლიანი ამოცანა. არა ვაფშამოთ, ჩაოლებული ისეთი ორშლიანი მოგება, რომელსაც ვერ იპოვის გამორჩეული რამდენიმე დედოსტატი ერთად. დედოსტატს გააჩნია, მაგრამ თუ ძლიერ დედოსტატები არიან, ჩემი აზრით არ უნდა არსებობდეს ისეთი ამოცანა. ნიკოლას კაჭარავა. 16 წელს. მოჭადრაკე. როდესაც 5 წელს ვიყავი, ძალიან მინდოდა ჭადრაკზე შესვლა და ჩვენს ახლოს სკოლა იყო და იქ ასწავლიდა ფიზიკას ზურაბ მიქავა. და ის ასევე ჭადრაკსაც ასწავლიდა და ჩემი გადაწყვეტა მასთან მივეყვანა და აქედან დაიწყო. როდესაც სოფლიოს ვიცე ჩემპიონი გახდა 2 წელს. ნიჭი და ბრძოლის უნარი ენობა. ალბათ კო, იმიტომ რომ როდესაც ორი კუ მყავს ხოლმე ძალიან სიამოვნებს, იმიტომ რომ გახსნილ პოზიციაში ძალიან მატკება. ნავი ალბათ უფრო მიმწოლი და დინამიური. რიგ შემთხვევებში კი. ალბათ მეტი შრომის მოყვარეობა და წინასწარ მომზადება ხოლმე. მაგედეს ტენისი და ბილიარდი. ალბათ ნიუ-იორკის ტყუპებს, რადგანაც ყველაზე მაღალი შენობები იყო სანამ დაანგრებდნენ და როგორც 7 საოცრებიდან 6 საოცრებათაგანი ეგეც აღარ არსებობს. რავი, აი ექიმობა არ მინდა ძალიან, იმიტომ რომ რაღაცნაირად მეშინია ხოლმე, რომ ავატყოფი სრამე არ დაუშავო პირიქით და ბრძოლა სისხლის უკანასკნელ წვეთამდე. ალბათ დედას. დედოსტატის კონსტანტინეს მარჯვენა. ერთხელ. ძდილობიანი რომ იყოს. სპორტი და ქიმია. ჩადიდა ყველი. მოსფინალისტის კარეხანი არ მიყურები, მაგრამ ბავშვობაში სპანჯობები მომწონდა. აი, ჩემი საყვარელი მომღერალია ეჩირენ და იმის კონცერტსა ვესწრებოდა და ძალიან დიდი სიამოვნებით. აი, კუბიკრუბიკის საწყობა შემიძლია ფეხის თითებით. ალბათ ბებია ჩემი და ბაბა ჩემი ცოცხლები რომ იყვნენ. ჩემი აზრით დიდგორის ბრძოლით, იმიტომ რომ ძალიან მცირე რიცხოვანი რაზმით გავიმარჯვეთ იმ ბრძოლაში. Facebook-ს ვიყენებ ყველაზე ხშირად. და მეგობრებთან საკონტაქტოდ. რო უფრო მეტი შრომის მოყვარეობა ჰქონდეთ, რადგანაც რავი, საქართველოს ჩემი აზრით ზარმაცი ხალხი ვართ და შრომა გჭირდება. რომ შეგძლოს წარსულში იმ მომენტში გადასვლა, როდესაც ჭადრაკზე შეხვედი, აირჩევდი თუ არა იმავე გზას ისევ და შეხვდები თუ არა ჭადრაკზე.